სახარება შისველია რომ მთელი ქალაქი შეიძრა რასა უფალი ჩვენი იესო ქრისტე შედიოდა იერუსალიმში და მთელ მოსახლეობას მთელი მოსახლეობა ელოდებოდა იმას რომ უფალი იესო ქრისტე დაჯდებოდა დამწანდებოდა ტახტსა დავითისასა მიწიერ მეფეს ელოდებოდნენ ისინი მაგრამ იესო ქრისტე ტიროდა იმიტომ რომ ცვალებადია აბადა ადამიანი ხალხი ღაღადებდა და ამბობდა ოსანა ძესა დავითისასა კურთხეულარს მომავალი სახელი და უფლისათა და უფალმა იცოდა რომ რამდენიმე დღის შემდეგ იგივე ხალხი იყვირებს ჯვარსაცვი ესევ ასეთი ცვალებადია ადამიანი როგორც ამბობს დავით წინასწარმეტყველი მეფე ყოველი კაცი ცრუარს დაი ჩვენ შევთხოვთ უფალს რომ უფალმა ეს სიხარული გაგრძელოს ამ სიხარულის ამ დღესასწაულის შემდეგ მართალია მოდის ჯვარცმა მაგრამ ჯვარცმის შემდეგ მოდის აღდგომა და ამაღლება მაგრამ უფალი ტიროდა იმიტომ რომ ეს იყო შესვლა იერუსალიმში და ეს იყო სიკვდილთან შეხვედრა უფალი ხედავდა რომ რამდენიმე დღის შემდეგ სიკვდილი ელოდებოდა ჯვარცმა ელოდებოდა და ჩვენ კიდევ ერთხელ ვრწმუნდებით იმაში რამდენად სუსტია ადამიანი სიკეთე და ბოროტება რამდენად ახლოსა ერთმანეთთან და როგორ უჭირს ადამიანს ბოროტების დათმობა და სიკეთის კეთება თითქოს სიკეთეს უფრო ძნელად ვაკეთებთ ვიდრე ბოროტებას ამიტომ ჩვენ შევთხოვთ უფალს რომ უფალმა მოგცეს ჩვენ ძალა და მადლი უძლურთა მიანიჭებს ძალას დღეს ჩვენ შევთხოვთ უფალს რომ უფალმა დალოცოს საქართველოს წარსული დღევანდელი დღე და მომავალი ჩვენ მართალია ვარდები ცოდვებში მაგრამ უფალი ხედავს ქართველი ადამიანის გულსა ქართველი ადამიანი გულით სუფთა არის ამიტომ
უფალი შეიწყალებს საქართველოს, გამძლიანდება საქართველო და ჩვენი სახელები ჩაწერილი იქნება წიგნსა მას ცხოვრებისასა. შეგახსენებთ, რომ სამშაბათს არის ხარებობა, ხარების ტაძარია ქვემოთ, ამის ქვეშ, და საზეიმო წირვა-ლოცვა იქ შესრულდება. Календарში წერია, რომ ხსნილია ზეთით. საქართველო წილხედრია ყოვლადწმინდისა ღვთისმშობლისა. ასევე ტაძრის დღესასწაულია და ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გავახსნილოთ ხიზილალით და ზღვის ნაწარმით. თქვენ შეგიძლიათ მიირთვათ ხიზილალა და ზღვის ნაწარმი. Კიდევ ერთხელ გილოცავთ ამ დიდებულ დღესასწაულს და ღმერთს მოინებოს, რომ ყოველი მწუხარე ადამიანმა გაიხაროს, ავადმყოფი განიკურნოს, უძლური ძლიერი გახდეს და მშვიდობა მოგმადლოს უფალმა. Далосвили да гахаребули ихавит, чвен танарс хмерти. Дрес чвен влоцавт джгупса, ромелис мибзандеба Иерусалимши, да чамогвитанс хтис мадлит, хелтухнел цецхса, ромелис шамац ხადმობა ღვთისმადლით ხალხსა და მთელ მსოფლიოზე.